პოლიტიკური შემოწირულობის გამო დაჯარიმებული ქართუს თანამშრომლებს კი ჯარიმის გადახდის ვადა ასევე დღის ბოლომდე ეწურებათ. ბანკის თანამშრომლები ამ თანხის გადახდას არაპირებენ. მათ დღეს უფლებადამცველებთან ერთად პრესკონფერენცია გამართეს და შესაბამისი განცხადება გავრცელეს. არგუმენტი კი ასეთია, როგორც უფლებადამცველები და დაჯარიმებულები აცხადებენ. ფინანსური მონიტორინგისა და აუდიტის სამსახურის ასევე აღსრულების ბიუროს გადაწყვეტილება ბანკის თანამშრომლების ქონების დაყადაღებაზე უკანონოა. შეგახსენებთ, რომ ქართულ ბანკის თანამშრომლებს ქართული ოცნების ანგარიშზე გადარიცხული თანხის გამო ქონება და პირადი ანგარიშები დაუყადაღეს. იმის მიუხედავად, რომ ქართულ ყველა თანამშრომელმა წარადგინა კონკრეტული საბუთები, რომელიც მათ მიერ გაღებული შემოწირულობის წარმომავლობას ადასტურებდა, მოსამართლემ ეს საბუთები მტკიცებულება დარჩა თვალა და ჯარიმა მაინც გამოწერა. ქართუს თანამშრომლებმა სწორედ ის თანხები გადარიცხეს კოალიციის სასარგებლოდ, რომელი თანხებიც დროებითმა მართველმა ბატონმა უგულავამ და ბატონმა ზარკუამ საკუთარი ბრძანებების საფუძველზე ჩაურიცხეს გათავისუფლებულ ადამიანებს, ხოლო ამ გათავისუფლებულმა ადამიანებმა სამსახურში აღდგენის შემდგომ გადარიცხეს აღნიშნული თანხები პროტესტის ნიშნად. ჯარიმის გადახდას არ ვაპირებ, ვინაიდან სასამართლოს ორივე ინსტანციის გადაწყვეტილება ჩემთვის არის სავსებით მიუღებელი. არვე თანხები მაგ გადაწყვეტილებს და ეს გონია იყო დაკვეთით შესრულებული გადაწყვეტილებები, რომელიც სახელმწიფომ დაუკვეთა კონკრეტულ მოსამართლეებს.